ბატონო? გადარგვა არ ხდება იმის. გაცემული მერია, ზა. რას გავ? აი, ყავში რაც არის, აი ყველაფერი უნდა გადაიღას. ყავში ყველაფერი. არა, აი ყველაფერი უნდა ამოიძირკოს და გადაიღას. გადაჭხობო. არა, იმ რატოჭხობო? პროტესტ გამოხატო. რა რატო? ბატონო, მიმართეთ სასამართლოს. რა რატო? შეჭერეთ სასამართლომდე, აი გაეკვინდა რომ პროტესტი გამოხატო, რომ არ გამოხატო. რა რატო? აურეგე ეს. მეკი არა? თქვენ ცუდად ჭხობობთ. ყველა უნდა ჭხობობს. და თქვენ მაჩვენებ მშენებლობის ნებართვას. აი, ბატონო ანდრო. ერთი ადგილი ხოშეერება რომ აი რაღაცა რა ვიცი ალბათ ფაშისტებმაც დატოვა რაღაცა ერთი ადგილი რომელსაც ხელი არ მოჭიდა გასაგებია ეს უნდა გამოხადოთ თუ გინდა უნდა უჩივლოთ სასამართლოში და არა ეს უკვე სხვისი მფლობელობა სხვის მფლობელობაში შემოდიხარ ბატონო ბატონო ანუ მიზანი გელაბარდა ეს მის კალბატონი თქვენი წუხილიც მესმის თქვენი წუხილიც მესმის მაგრამ ამჟამად მომისმინეთ აი ამ შემთხვევაში არა როდესაც ყველანაირი ნებართვა გაცემულია უბრალოდ ვერაცო ზურ გავაკეთებ იმიტომ რომ უნდა უჩივლოთ ხალხი სასამართლოში და სასამართლოში როცა უჩივლოთ შეჩერდება ყველაფერს ჩვენ რაღაცა შეიძლება არა როდესაც არსებობს ინსტიტუციაში წერია ეგეთი რაღაცა როდესაც არის საზოგადოებრივი მაღალი ინტერესი ნებისმიერი კანონიერი მფლობელობა გადადის მეორე მხარეს საზოგადოებრივი ინტერესი როცა არის და საზოგადოებრივი სიტუაცია როცა არის და იქ მაცხოვრებლები ის ხალხი ვინც ამით სარგებლობს საზოგადო კონსტიტუცია უფრო მაღლა დგას ვიდრე ორგანული კანონა ამიტომ ჩვენ უკანონობას არ ჩავდივართ როცა გვინდა რომ ამის მფლობელი აი ამის მფლობელი ვინც ახლა ამას აკეთებს მოვიდეს და დაგველაპარაკო რატო აკეთებს ამას სხვა არაფერი არ არის უკანონობას ჩვენ აქ არ ჩავდივართ რა უნდა გაიგოს რესტორანი ხო და რესტორანი რო გაიხსნას ეს პირველი დარღვევა უსერიოზულეს ეხა იურისტები მყავს ირგვლივ ყველა მე თუ იურისტი არავარ მიმუშავდა შენ მოჭი პირველი დარღვევა რაც მოხდა აქ ძალიან სერიოზული ის არის რომ გადარგვა კი ბატონო პრობლემა არ არის მაგრამ გადარგვა არ ხდება ეს უკვე ხე რომ არ ბანიკოზე არა ხო და გიხსნით ამიტომ ჩვენ უკანონობას არ ჩავდივართ როდესაც ამას უკანონობას რაში რაც იქაბადოს ახლა სხვის პრობლემებში შემოვდივართ სხვის კაგი დაგვაპატიმრეთ სხვის პრობლემებში შემოვდივარ იმიტომ რომ უკანონობა პირველი მოხდა ის რომ ამას მოუხსნეს რეკრეაციული ზონა კონკრეტულად ამას მე აქტივი არ არის უკვე ეს უნდა გაარკვიო ორგანულ კანონზე მაღლადგას ეხა მაგას შევით მაგის ორგანიზებას ვაკეთებს და აგორი რაღაცა და ამის შემოქმედებით ჩუმად იყავი ერთი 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 ერთი